ყოფიერების კანონის უგულებელს ყოფა გჯის. ანუ ფაქტურად ეს რა არის? საკუთარ თავს თვითონ იჯი. საკუთარ თავს უქმნი უქრისტეობას, ანუ საკუთარ თავს უქმნი ჯოჯოხეთს, რომელიც რეალიზდება შენი გარდაცვალებისთანავე იმ წამსვე. მთელი სისავსი. ეს არის უსასრულოდ მზარდი სასოწარკვეთილება. ჯოჯოხეთი ეს არის უსასრულოდ მზარდი სასოწარკვეთილება. ფოთაშორის წმინდა მამები როცა ჯოჯოხეთში ამყოფებდა თავიო და იმედი არ წარიწყვედა, აი ამ მდგომარეობას უახლოვდებოდნენ. ამ დროს ადამიანს ვნებები არაწუხებს. არცეთი ვნება არაწუხებს ადამიანს სასოწარკვეთილების მდგომარეობაში. არანერი ვნება, რომელიც ადამიანებს ანადგურებს სასოწარკვეთილებ, აი ჯოჯოხეთში მყოფ ადამიანს არანერი ვნება აღარაწუხებს. იმიტომ რომ ის მთლიანად მოცულია საშინელი სასოწარკვეთილებით, რომელიც გეომეტრიული სისწრაფით იზრდება და იზრდება და არაფერი არ აკავებს. ხორცილი ადამიანი ამას ვერ გაუძლებს, მოკვდება, მაგრამ გარდაცვლილი ადამიანი როგორ გამოკვდება და წარმოგიდგენიათ? და ეს არის უქრისტეობა, რომელიც ადამიანმა საკუთარ თავს თავად შეუქმნა. ეს მდგომარეობა ჯოჯოხეთის აქვე იწყება. სიტყვას რომელსა მე ვიტყოდე, ამ სიტყვა დასჯის მას უკანასკნელ დღეს, ანუ საშნელ სამჯავრო. იმიტომ არის საშნელი სამჯავრო. ქრისტიანი წარმოგიდგენია, ჯვარი წერია, რომ წარსდგები ღვთის წინაშე და აღმოჩნდა, რომ ესე იგი ყველაფერი ჰქონდა დაწერილი ადამიანურ ენაზე, როგორ გეცხოვრა და შენ ეს არ გაინტერესებდა, არ გედარდებოდა. აი ეგრე გულარხენად ცხოვრობდი. ლუასაბ თათქარიძე იყავი, ოღონ უფრო დახვეწილი. იმას მარტო ბოზბაშთა ჩიხით მაინტერესებდა და შენ იმდენი რამე გაინტერესებს სიამონების მომგვრელი. სულ ეგ არის. აღმოჩნდა, რომ შენი ცხოვრება ვერავის ვერ დააბრალებ. ვერავის. ღმერთი უსამართლო არ არის, ვერ დააბრალებ ღმერთს. და უბედურება იცით რა არის, რომ ღმერთ შენი შეწყალება რომც მოუნდეს, ვერ ახერხებს, იმიტომ რომ შენ გძულს ღმერთი. შენ არ გინდა ღმერთი. აი ეს არის, ჩვენ გგონია რომ ეხლა არ მიყვარს ქრისტე, ეხლა არ მიყვარს ზერელე დელთბილი. აი რო გარდავიცვლები, მე რა შენ მიყვარდება? რანაირად რა შეიცვლები? ეხლა ეს ახარ და მე ის იქნები რო გარდაიცვლე. რაც ეხლა ხარ, მეც ის იქნები. შენ ხო პიროვნულად ერთად იგივე იქნები. ეს გვავიწყდება ჩვენ. შენ თუ ღმერთი დღეს არ გიყვარს და გადახედე შენ ცხოვრებას, იცოდე რომ გარდაცვალების მე არ შეგიყვარდება ღმერთი.